მე მგონი არ არის ამაში. ამაში. მოგესალმებით. როგორ ხართ? როგორ ხართ? როგორ გიკითხო? ეს შენ მე პომადა მინდა. მოკლედ, თქვენ წარმოიდგინეთ სიზმარშიც კი ვიდეოს რო ვტვირთავ და ვწერ და მოკლედ სიზმრად მქონდა გადაქცეული ეს ორი დღე რომ ვერაფერი ვერ მოვახერხე გადაღება, აი იმდენად ეჩვევი. აი სამივეს გეფიცებით იმდენად ეჩვევით ამ იმას რა ქვია. რო წამოიწყებთ, რომ მერე უმაგისოდ არ შეგიძლიათ. ხო და მოკლედ მეც ასე მჭირს. ერთი სული მქონდა, როდის გადავიღებდი ვიდეოს და როდის მოვიდოდი თქვენამდე. დავდექი ფეხზე, დამაცადე დედიკო. ორი დღეა ვაგდივარ. ო, ვერ ვხედავ. საერთოდ ვერ ვხედავ. ორი დღეა ვაგდივარ მოკლედ, მაგრამ მოვახერხე დღეს მოსვლა. ამ ბავშვებმა წამომაყენეს ფეხზე, იმიტომ რომ ეხა ადას და გეგას ჰქონდათ დილით სიცხე 38. ხო და მოკლედ ეხა ეს შემოივლის აქ ჩემს ოჯახში. ყველას არც ერთ ხო არ დაგვტოვებს. ისე როგორ შეიძლება. მოკლედ, გონე ხმას ჩაუწიე? დედიკო მაღაზიაში ჩადი მეთქი, გთხოვე პური ამოიტანე. მე ვერ გავალ გარეთ. იმ ღამით რო ჩავწექი. ღამით რა რომ მოვედით. ვიდეო რო ავტვირთე. საჩუქრების. იმ დღიდან წევარ. ვერ ვდგებოდი. საერთოდ ფეხზე ვერ ვდგებოდი. ხო და მადლობა ღმერთს. წამოვდექი რომ ვღაც. კი მქონდა იმედი რომ ავდგებოდი. მიუხედავად ჩემი სიტუაციისა, მაინც მქონდა იმედი რომ ავდგებოდი. ვაიმე რა გაუკეთებია დე! ჩემი პრანჭუკელა ის როგორ მომწმინდა ეხა დე? მერე ცვალი მინდაც. ხო და ჰა ჰა კაი, ამას გავიკეთებ ერთ წამს და მოვალ. ხო, მოკლედ, აი. უარესი მჭირდა, ეგ ეხა იმით გავიწმინდე ლიმნით. სადღაც ნახე YouTube-ზე, რომ ესე ლიმონის რომ მოვაჭერი რა ცოტა, მთლიანად აი იმით, ძალიან კარგად გაიწმინდა, საცოდაობა მჭირდა სიცხისგან, ამიტომაც ვისწრებ ეხა ამას, თორე სხვა ფერი არა მაქვს პომადები, ეს შემომრჩა ჩემი გოგოს გამოგზავნილი და ქანქარი პომადები მაქვს, მაგრამ ვფიქრობ ამას ესეთი პომადა თუ მოუხდება, რომ მომირჩეს. ჩემია ეს. შენ ხო წაგისვი? მეც. გისვია ეგერ. შენ ადასაც იგივე მდგომარეობა აქვს ტუჩზე. შენია ფოლა. ვერ ვხედავ. მოკლედ ძალიან ბლომად კიწე ვისვი. ეს ორი დღე მუხრანი იყო ჩემთვის ყველაფერი სახლშიც აკეთებდა ის, კი ეხა სად ქალის ხელი რო გააკეთებს და სად კაცი, მაგრამ ძალიან დიდი მადლობელი ვარ რომ იყო.. ისე ვიყავი, ვემდგებოდი ფეხზე. თან არ მithვია და ვთქვი, არ გეტყვით მეთქი, მაგრამ მე უფრო იმიტომ გამიჭირდა, მე მგონი, რომ ტელეფონი მამას ტელეფონი მინდა. აუ, რა არის ზედიკო ეს, რას გავს? მიდი იქეთ წაიღე. იქეთ წაიღე. ხო. უფრო იმიტომ გამიჭირდა, რომ ანუ საჭმელს არ ვიღებ. და მაგიტო გამიჭირდა უფრო. არ მაქვს მოთხოვნილება, გამიგეთ? აი ეს ორი დღეა. მართლა სადღაც ესე გუშინ მუხამ თონის პური რომ მოიტანა ის, თორე გუშინ ჯერ საერთოდ ლუკმა არ მიჭამია. მარტო ვარ აი წყალზე, იმიტომ რომ ირი სულ მიშრება, ეხა ვერ გაჩვენებთ. ენაც კი გადატყავებულივით მაქვს, წითელი მაქვს ყელიც მე, იმიტომ რომ ანგინა მაწუხებს და რამდენი ხანია მაგის ოპერაცია მაქვს გასაკეთებელი და ვერ ვიკეთებ. რატო ვერ ვიკეთებ და არ ვიცი რატო ვერ ვიკეთებ, უბრალოდ ვერ ვიკეთებ თორე. ამცალია და იმიტომ, ხო, რა ვიცი. მოვიცლი ალბათ, როცა მექნება თავისუფალი დრო, უფრო აქ ტანსაცმელები უნდა შემოვიტანო ეხლა და დავკეცო, სხვანაირად ვერ მოვაძვირფასებო ისევ და ძალიან მინდოდა რომ მოვსულიყავი, არ მინდა რომ არ უჩანდე. არ მინდა რომ არ უჩანდე. What's the next lucky block we're gonna get? Let me just check over here and what in the world? The game broke my next lucky block. მუხა ვერ დაკეცავდა ამდენ რამეს, ამიტომ მე დავკეცავ ეხა ვერაფერს ვერ გაგმოვაბრუნებ, რომც მინდოდეს. And wait, you got a bunch of medical stuff? I got something called a pain crusher. Whatever. ცხელი ხარ. Let me open up this one as ესეც. well. What in the world? Penny, you got another wishing well. Nice. 6 საათი არაა გასული, უცებ ავუწიათ, ესე იგი. სიცხე. გოდე ჩაუწიე. Emeralds! That's so awesome! You could trade with villagers now, Axie. გოდეს ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ არ ვიცი რა იქნება და როგორ. Okay, well, I'm going to get something better than a beacon. And wait, what? I got a Sienta chest plate. Check it out, guys. I ესეთი ამბები გვაქვს ჩვენ. იმედია თქვენ მაინც გაქვთ მშვიდობა და ესე არ წვალობთ. ესე იგი, მუხრანი იყო ბავშვებისთვისაც საჭმელი თუ რა ვიცი რაც გინდათ. ყველაფერი. Weapon is insane. I hope I get something as cool as that. ხო და კარგად გაუძღვა, რა ვიცი, ყველაფერს. Penny, what the heck is that? მარტო სიცხემ რო დამიწია და თავი უკეთ ვიგრძენი მეთქი, მოგატყუებთ, მაგრამ ავდექი რომ გოდე სკოლაში რო გამეშვა და არ მინდოდა ისე გამეშვა, რომ მოუმზადებელი, რა თქმა უნდა, ეს არ მინდოდა, ამიტომ ჩემი რამდენი გასგების დროსები ბავშვების ყველაფერი აქ არის. ამიტომაც წამოვხოხდი წუხელ, ხო და მოვუნიშნე გოდეს რაც უნდა დაეწერა, მაგალითად ქართულში გოდე დამაცადეთ, ხო ხედავ რომ ვსაუბრობ. ხო და იქ რა ქვია, მათემატიკაში ყველაფერი თვითონ დაწერა, თავისით უბრალოდ ვეჯექი. და ვსო, მივახვედრე სად რა უნდა გაეკეთებინა და იქ იყო. დანარჩენი გააკეთა თვითონ მოკლედ გოდეზე არ ვარ უკმაყოფილო, დღეს მომიტანა ყოჩაღები. ქართულშიც და მათემატიკაში, მაგრამ ბუნებაში ზღვები ქონდა. ხო და არაფერი არ გვიმეცადინია ბუნებაში. მარტო უთხარი დედიკო ზღვები და ოკეანეები მლაშეა მეთქი და ანუ რითი არის მსგავსება და იმით რომ სიმლაშით მეთქი და განსხვავება მეც ვერ დავიმახსოვრე, იქ ეწერა რაღაცა, ახლა არ დავიცინოთ, მაგრამ ვერ დავიმახსოვრე მეც. სადღაც ხმელეთზეაო თუ რაღაცა უნდა ყოფილიყო. მოკლედ, ესეთი ამბები. არ წავიკითხია. ვერ წავიკითხავდი ხალხო, თავი არ მქონდა. გამოვკეთდი მეთქი ვერ გეტყვით. ანტიბიოტიკებს ვსვამ, ჩემით დავიწყე. გუშინ დავიწყე, იმიტომ რომ ვკვდებოდი. სხვა გზა არ მქონდა რომ არ დამეწყო, ფეხზე ვერ დავდგებოდი, სიმართლე რომ ვთქვათ, იმან წამომაყენა მეთქი, იმასაც ვამბობ. დღეს დილით ავდექი გოდე რო გავუშვი სკოლაში. ეგრევე ესენიც რო ამომყვნენ, რომელია? ოთხია ჯერ. ის რა ქვია? That's a smart idea. Benny, do you have anything you could save? I can save some tacos for your mutant skeleton. I don't really ჯანმრთელობა. სიცხე ქონდათ და And wait, what? You got უცებ წამლები მივაყარე. ეხა მუხრანის ვუთხარი, მე რომ ვიწამე და ვიტანჯე, ეგრე დატანჯავს მეთქი და ანტიბიოტიკები ვიყიდოთ თქო. შევხედავ ეხა დღეს და მერე ხვალ იმას ვიზამ. I'm happy for you, bro. Let me open this lucky block over here and whoa, I got what I needed. კიდე თუ ექნებათ მაღალი სიცხეები, დღეს შევხედავ და მერე What? These apples make me super ვუყიდი. რა დედა? I can also jump super high. გადაჭირვეულობდა დღეს ძალიან და შემეშინდა. Oh my goodness, actually a zombie spawned in. But this zombie looks super overpowered and wait, what? He took it out with one hit? ხო. Yeah, it probably does have like 20 zeros in its attack damage. That is so cool. I really want a sword like that. Yeah. ხო, იმის თქვა მინდოდა. მადლობა ძვირფასებო პირადში ვინც შემეხვიანეთ. უხმესი მადლობა. Benny, oh my goodness, you look so cool. Look, he's flying around. ძალიან გამეხარდა რომ მომწერეთ Hey, don't take down გულით. Benny. He didn't do anything wrong. And, oh ასე რომ ძალიან მიხარიხართ და გულს 우ხარია რომ მყავხართ. უხმესი მადლობა. საერთოდ რა არის? რა ხდება? მერე ეგერ გადაჯექი იქენ. ერთად ვერ ჯდებით, ხო ხედავ? ხო ხედავ. მადლობა გეგა. მოკლედ ეხა გოდეს იმედი მაქვს პურზე რო წავა 5-ზე ეწყება ისა ცეკვა. ხო და გოდე პურზე წადი დე. What in the world? That literally is 2 times bigger than you, actually. You're so dangerous now. Hold on, I hope I არ get ესმის. that too. And I got one more lucky მიდი და შენთვისაც იოგურტია ბოთლის თუ რამე აიღე და მოდი. lucky leggings, guys. მიდი. Look at this. I got a lucky გესმის? ბიჭო გოდერძი არ გესმის? წადი. შენთვის იოგურტი იყიდე ბოთლის. კაია. სულ გახველებს და ვისი ბრალია? დედასი? დედიკოსი? გადაედოთ ჩემგან. ორი ღამე პირბადით მეძინა ხალხო, მაგრამ მუხრანი ერთ ღამეს გაგიჟდა, მთლად მოკვდები ასეო და არ გამაკეთებია და აგერ ჰე ეხა. აბა მოსცილდი ამას. ადა არ დაჯდები აქ მიდევს. ხო ბიჭოს? მომინდომა ეხა ძლივს დგევარ ფეხზე და ისე ვკეცავ დედი. შემდეგ ხედავ. Actually would have really liked that, but instead you're the one that. არ აიღო ტელეფონი მიდევს მანდ მეთქი გოგო. სადაა ჩემი ზეგები? არ მოკიდო მაგას ხელი. ღმერთო ვის გავს ეს ბავშვი? გეგას ევა crush, გეგას ევა crush. Now. არაფერი არ დამიყარო. იმდენი საქმე მქონდა ამ დილით. რამდენი გავრეცხი, კიდე მაგას გასარეცხი, მაგრამ სარეცხის ფხვნილი დამიმთავრდა და კიდევ კაი რომ დამიმთავრდა, იმიტომ რომ მერე ამდენის დაკეცვა უბრალოდ შევყარე მანქანაში და მანქანაში დევს. აგე დადიკო, გამოვიტან. მოიცვი მოიცვი და ქარია, არ შეიკრა, ისე წადი მოიცვი და თუ გინდა შეიბნიე, რა ვიცი. პური მოიტანე დე. მუხამ უთხარი მამიკომ ხო დაგირეთკა პურზე თქო და შეინახავდა ანიკო ბებია. კაი, მაგრამ არ შეგცივ ესე გარეთ მაინც ცივა. კაი, მაშინ წადი. Whatever you do, do not use those bombs on me. დედიკო, პური და იოგურტი წამოიღე შენთვის. რამდენი პური? კვერცხიც წამოიღე 10. 10 კვერცხი. ხო. პური ოთხი. პური სამი ან ოთხი ექნება, შენახული აქვს და გეტყვის. I literally saw her fall. პური შენახული აქვს და კითხე. კვერცხი არ დაგავიწყდეს. Maybe I can craft ეს გეგას. super cool armor with it. Or it's just useless, Mongo. It is not useless, Axie. The only thing useless are the lucky blocks on your side. კვერცხს მიირთმევდნენ ეხა გუშინ ისე გემრიელად და მაგიტოა მეც ესე კვერცხი თქო რომ ვიძახი. ეხა ამას იქეთ შევალაგებ. მოკლედ. აქაც არ შემიხედია, ჯერ რა ამბავია არც ვიცი. არა. არ არის იმდენად არეულობა. გამიმართლა. არა ურევიათ. მოკლედ. ეხა შენ რა გინდა, ქალბატონო? შონიკო. და შონიკი გვაქვს. მოკლედ. ეს გეგასი არის აი აქ. ეს გუდგა ეს გეგას. გაიწიე დე. ეს ადასი ახალი ზემოთ. ჩემი ახალიაც. ჩემი ახალიაც შენი. ესენი. მე ახალია გაბადე. გამოდი. ოპა ხედო. ახალია შავალი დე. ჩემი. ესენი ადასი ახლები. ეს გეგასი ახლები. ეს გოდესი. ეს დიდი ეს. ეს ჩემია აქ რა უნდა? დედას, მაგას ეს და არ აიღო არაფერი. ეს გოდეს სახლის შარვალი და ეს რაიკები ქვემოთ, გადმოვშავი ზემოთ, ესენიც ქვემოთ. სო. მორჩა. ე გოგო ბუშტი. ე. ხო. ჩაფუშულა და კიდე არის იქ ერთი. ჰა. ჩემი დიდი აქვს. მადლობა დიდი. არაფრის დე. დედა, დედა. აი ასე. მოკლედ. მოვრჩი.. როგორც იქნა მოვრჩი. არაფერი არ მაქვს. ეხა ეს ქამარი გავიკეთო თორე. რა იწევა? ხო დედა. იოგურტი არ იყო და კოკა-კოლა. კაი. მოვეცი ისინი. ეს ჩემი. კაი ბიჭი. კაი ბიჭი ხარ დე? გაჭრილი არ ქონდა, ეს არგი იყო ძალიან ცეცხა. This pink apple ო, ადა ჩააგდე ნაგავში რაც არ ვარდა. აბა რად გინდა? Pink apple შენ. მოკლედ ეხა ჩავურთე ამათ, ის რა ქვია, სისულელეს. არ გადართო ბიჭო, მაგას უყურეთ. შენ ვარ მოწმე ვიცოდე გოდერძი. სისულელეებს უყურებენ ხოლმე, ეხა ჩავურთე ის. წყალი მიდგია აქ. ხო, მოკლედ. კინაღამ გითხარით, მაგრამ არ გეტყვით, გეტყვით მერე. 28-ში. რასაც გითხარით, მაშინ გეტყვით თქო. ახმერთო. მე მგონი ყოლა მისვია კბილზე. სად შევამჩნიე? აი, დედიკო. მოკლედ ესე ჩემო ძვირფასებო. არ ვიცი ეხა ამათ რომელ იმას ვუყიდი. ანტიბიოტიკის სიროპს. მე მგონი ცეფინირი დამქონდა, არ მახსოვს. ან გვანცა ექიმს დაურეკავ და იმის მიხედვით ვიყიდი. ეხა მეტყვით სულ არ შეიძლება ასე ისეო, მაგრამ არ მინდა ჩემსავით რო იწვალონ. მე რო გამოვიარე, აი არ ვიცი. მართლა. მთლიანად შეშუპებული მქონდა, წარმოიდგინე გუშინ წინ ჩემი და იქედან ტიროდა ვიდეო თვალით რომ მიყურებდა. კახელი. ხო და მოკლედ. დედა ჩემმა მე რას გიშველიო და თან არც მინდოდა სიმართლე გითხრათ, მუხა კი მეუბნებოდა რომ ვეტყვიო დედა შენს მოვიდესო ბავშვებს საჭმელს მაინც გაუკეთებსო ვერ დგეხარ ფეხზე და ცოდვა ხარო, მაგრამ არა მეთქი რომ აი რო გადაედოს დამანებე ერთი თავი შენი ჭირიმე იყოს მანდ მეთქი. თან ესე მითხრა მეთქი და რა აზრი აქვს, არ მინდა რომ უთხრა რომ მოდი იყოს მეთქი მანდ. ძალიან კარგი, აი კეთილი შურით მშურს იმ ადამიანების, ვისაც ახლო ყავს და, ძმა, რძალი, რა ვიცი, ან მიაკითხავენ, ან რამე, რაღაც ყურადღება მაინც რო აქვთ ხოლმე. აი მე ვარ ძალიან მარტო. ძალიან მარტო ვარ და ამას გეუბნებით სრული სიმართლე არის ეგ. ისედაც ხედავთ და ეხა რა ვიცი. ვიცი სიმართლე ბევრს არ მოგწონთ და არ არის ლამაზი, მაგრამ ასეა. ვარ ძალიან მარტო და ეგაა სიმართლე. თუმცა ამას რაც აქ მოვედით, ვცდილობ რომ შევეჩვიო და შევეგუო. ასე რომ მივეჩვევით დროთა განმავლობაში იქეთ-იქეთ. ეხა მიჭირს აი ძალიან პატარები რო არიან, იმიტომ რომ მეშინია თან, რომ აი არაფერი მე არ გამომეპაროს და მსგავსი რაღაცა გამიგეთ, რომ აი ძალიან აქაც მეუბნებიან გოგოები, რომ ზედმეტად ვარ ემოციური. აი ზედმეტად თორე ვისი ბავშვი არ გაციებულა და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემი ემოციების ბრალია ყველაზე მეტად. ასე რომ რა. არაფერია. სულად ნახეთ, ესეც ხო გაჩვენეთ მაშინ რომ მომიტანა მუხამ. მერე ერაფლუქს მომიტანა. აზიმა კი არ გვაქო და ეს გვაქო და ეს მიუციათ და ამას ვსვამ, აზით რომ იცინია წერია. ჩუმად! ოხ, ადა, დააყენე მაგ ბავშვი, გოგო, ღმერთო, ხუმელი რას გავს, გასახეხი მაქვს. ამას რო უყურებ ცუდად. აღარ ახდება. მიეცი იმას ხო ქონდა? ვუშტები მაგ ქვეყნის, ოღონდ არ მახსოვს სად დავდე. სად დავდე, არ მახსოვს ხალხო, ბუშტები იმდენი მოვიტანე, ხო გახსოვთ? ვისი დაბადების დღე იყო ახლახანს გეგასი. იმდენი მოვიტანე, რომ შემეშინდა, რატო შემეშინდა? მე მგონი ადას ქონდა პირში რო გაუსკდა თუ რაღაც ახლახანს. ხო, მუხამ მითხრა, რომ საერთოდ გადაყარეო და ვთქვი, რომ აი რაზე გადავყარო, ნახე სკოლაში ბევრჯერ დაგვჭირვებია ყიდვა და მივიტან მეთქი და შევინახე და ვერ ვაგნებ, სად შევინახე ვერ მივაგენი. ეს მიყიდა პარაცეტამოლი, ანუ იბუპროფენი დამიმთავრდა და პარაცეტამოლიც არ მქონდა და ეს. ამას ვსვამ, ამას ყელის შესასხურებელი, ის ძალიან კარგი ყოფილა ძვირფასებო, რომ ვამბობდი, რომ აი არ ვიცი რა არის ეს მეთქი, ყოველთვის ბენეტს ვიყენებდით ჩვენ და ფაგიოსაც გვირჩევდნენ. 23 და 01-ო. გაჩვენებთ ეხლა მაგას. სად წავიღე მაგი? რატო ამოიღე გოგო? მიდი ჩაყარე გეგან გავში ჩავყარე დედიკო და იქიდან ამოიღო ეხა მან. გოგო ჩქარა ეხა. ჩქარა გოგო. ჩქარა გოგო, ჩქარა, ნახე ნაგავში ჩავყარე. კიდევ კაი ქაღალდები მიყრია, თორე ბევრი მანდ რამე არ ყრია. ლივანგინი. აი? ლივანგინა წერია და ძალიან კარგი ყოფილა. ძალიან კარგი, მაგრამ მე არ ვიცი რატომ მაქვს ეს პირის სიმშრალე. ყოველ აი რამოდენიმე წუთში, სადღაც ხუთ წუთამდე მაინც შუალედში სულ წყალს მთხოვს. მოკლედ ესე. ესეთი ამბებია ჩემო კარგებო. ახალი მეტი არაფერი არ ხდება ჩემთან. ჩააგდე. კაი გოგო ხარ. თვალები მოვიწმინდოთ მერე სველი სალფეტი მოიტანე, მოგიწმენდ მაგ თვალებს, ე? მიდი აგერ არის. ესე. სველი სალფეტი ეგერ დევს, მაგიდაზე. ხო, მოდი. რომ მოითხუბნე ის თვალები, იმას მოგიწმენდ. ესენი ბაღში არ გამიშვია, როგორ გაუშვებდი? არ დაიჯერებენ მაინც, დაიწყო ეხა ამ გოგომ ისევ გაცნებებიო, მე ხო ვიცი, რასაც მაგალითად სხვებს იძახიან, იმას იტყვიან ჩემზეც, მაგრამ არ მაინტერესებს, იმიტომ რომ უმიზეზოდ არ ვაცნენინებ და არის მიზეზი. თან წარმოიდგინეთ, ბაღიდან მოვიყვანე ბავშვი, წყალი ამათ არ ქონდათ დანალევი. არც ერთის ბოთლს არ აკლდა წყალს. საჭმელს ესენი არ ჭამენ და მაშინ მოსაკლავად რაზე უნდა ვატარო ბავშვი ბაღში, მე ვერ გავიგე. ანუ პატარები არიან. კი იცოდეს თავის ბოთლი და რაღაცა კარგია, მაგრამ როცა ვერ იმახსოვრებს და რაღაცა უნდა შეახსენონ. გაბრაზებული ვიყავი იმ დღეს, რომ მოვიყვანე აქეთ, იქვე ვბრაზობდი, რომ აი რაზე დამყავხართ მაშინ მეთქი და ხედავდნენ ჩემს გაბრაზებას, რა თქმა უნდა, გარეთ ისხდნენ ყველანი. თან გეგა პაპანაქებას სიცხეში შიგნით, ანუ ნახეთ, მოკლემკლავიანი მაიკა, გრძელმკლავიანი, მერე სპორტული ეცვა და მერე კიდე თბილი კურტკა დათბილულით ესეთ სიცხეში, ესე იგი წყალი იყო ბავშვი რომ მოვიყვანე. გავბრაზდი და მეწყინა კიდევაც სიმართლე გითხრათ, რომ ესეთ პაპანაქებას სიცხეში კურტკით გარეთ თან რო გაუფლიანდებიან და მერე ისოფლი რო შეაშრებათ, რა თქმა უნდა გაცივდებიან და ეს არ მომწონს მსგავსი რაღაც, ხო? დადა, მოვიგო. სამსახურში. ხო და მოკლედ არ ვიცი ხალხნო რა გავაკეთო. არ ვიცი რა გავაკეთო. როცა შენ ხმას იღებ, გამოდიხარ შენ ცუდი. სიმართლე არავის არ მოსწონს დღეს. ლამაზად შეფუთული ტყუილები, ვიცი, ბევრს რომ მოსწონს და სჯერათ ამის. მოკლედ ესეთია ეს ცხოვრება. წავიდი აბა ძვირფასებო, დაგემშვიდობებით, ბედნიერი დღე, პოზიტიური რა თქმა უნდა თქვენ ყველას. ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ. ხო და რა ვიცი მეტი რა გითხრათ. იმედია მოვაღწევ კიდე, როგორმე. იმედია. ბედნიერად..